ცენტრალური აზიის ქვეყნებში ვიზით საქართველოს პრემიერი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად თურქმენეთში განაგრძობს. სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება, ენერგეტიკისა და ტრანსპორტის სფეროებში თანამშრომლობა და ცენტრალური აზიის ქვეყნების პოტენციალის მაქსიმალური ათვისება. ეს არის ქართული დელეგაციის ძირითადი განსახილველი საკითხები. ირაკლი კობახიძეს უკვე უმასპინძლა თურქმენეთის პრეზიდენტმა. გარდა ამისა, დაგეგმილია ორი ქვეყნის მინისტრთა კაბინეტის წევრების გაფართოებული და პირისპირ შეხვედრები, რის შემდეგაც მხარების სხვადასხვა მიმართულებით შეთანხმებებს გააფორმებენ. თამარ ციკლაური აშუქებს ვიზიტს და მოამბის ეთერში შემოგვიერთდება. დაკავშირებადობა შუა დერეფნის განვითარების მნიშვნელობა და ამ კონტექსტში საქართველოს როლი ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც პრემიერ-მინისტრმა უკვე ისაუბრა თურქმენეთის პრეზიდენტთან სერდარ ბერდიმუჰამედოვმა. ირაკლი კობახიძეს უმასპინძლა მინისტრთა კაბინეტში. შეხვედრის განმავლობაში, როგორც უკვე გითხარით, ერთ-ერთი მთავარი საკითხი ეხებოდა სწორედ შუა დერეფნის განვითარების მნიშვნელობას და ამ მიმართულებით საქართველოს განსაკუთრებულ როლს. ასევე შეხვედრაზე მხარეებმა ისაუბრეს ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ორი ქვეყნის ურთიერთობას, სავაჭრო, ეკონომიკური მიმართულებით. გარდა ამისა, შეხვედრაზე საუბარი ეხებოდა სატრანსპორტო მიმართულებით თანამშრომლობას. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ პრემიერ-მინისტრმა სერდარ ბერდიმუჰამედოვს მადლობა გადაუხადა თურქმენეთის პოზიციისა და მხარდაჭერისათვის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერის მიმართულებით და პრემიერ-მინისტრმა სერდარ ბერდიმუჰამედოვი საქართველოში ვიზიტით მიიწვია. მადლობას ვუხდი თურქმენეთს ვიზიტისას თბილი მიღებისა და მასპინძლობისთვის. აშხაბადში ნაყოფიერი შეხვედრა მქონდა თურქმენეთის პრეზიდენტ სერდარ ბერდიმუჰამედოვთან. განვიხილეთ საქართველოსა და თურქმენეთს შორის არსებული ორმხრივი თანამშრომლობის ფართო სპექტრი. მათ შორის ერთობლივი ეკონომიკური და ენერგეტიკული პროექტების სამომავლო პერსპექტივები. ჩვენი დღის წესრიგის ერთ-ერთი პრიორიტეტია თურქმენეთთან მჭიდრო კავშირების გაღრმავება, უსაფრთხო და სტაბილური შუა დერეფნის განვითარებისთვის. მჯერა რომ ჩვენს პარტნიორობას შეუძლია უზრუნველყოს მეტი მშვიდობა და ეკონომიკური განვითარება, როგორც რეგიონში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. თურქმენეთის პრეზიდენტი საქართველოში ვიზიტით მოვიწვიე. ენერგორესურსებით მდიდარი ქვეყნის მთავრობის წევრებთან სწორედ ენერგოპროდუქტების იმპორტს ან ტრანზიტზე მსჯელობას გეგმავს ქართული დელეგაცია უკვე მინისტრთა კაბინეტის წევრებთან. გაიმართება მინისტრთა კაბინეტის მთავრობის წევრების ერთობლივი, როგორც გაფართოებული, ისე პირისპირ ფორმატებში შეხვედრა, როგორც დელეგაციის წევრები ამბობენ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ცენტრალური აზიის ქვეყნებთან საუბარი, მოლაპარაკებები სწორედ სხვადასხვა მიმართულებით თანამშრომლობაზე, განსაკუთრებით, როდესაც საკითხი ეხება შუა დერეფნის მნიშვნელობას. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ დღეს შეხვედრის გაფართოებულ და პირისპირ ფორმატებში გამართული შეხვედრების შემდეგ ქართული დელეგაცია თურქმენეთის მთავრობის წევრებთან ერთად გააფორმებს ხელშეკრულებებს, შეთანხმებებს სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის შესახებ. საქართველოს აქვს ამბიცია, რომ შუა დერეფანში შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი, აქედან გამომდინარე ცენტრალური აზიის ქვეყნებთან ის ურთიერთობები, რომელიც აქვს საქართველოს კიდევ უფრო გაღრმავდეს, უკეთ უნდა გამოვიყენოთ პოტენციალი, რაც არსებობს ამ ქვეყნებში. შესაბამისად, თურქმენეთში მაღალი დონის ვიზიტი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისათვის, რომ კარგად ვნახოთ თუ რა სფეროებში შეიძლება გავაძლიეროთ თანამშრომლობა, განსაკუთრებით ეკონომიკური კუთხით, რა პოტენციალი არსებობს ორ ქვეყანას შორის იმისათვის, რომ მომავალ წლებში კიდევ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობები და უკეთესი ეკონომიკური სარგებელი ნახოს ქვეყანამ ამ ურთიერთობებიდან და რა თქმა უნდა თურქმენეთის როლი როგორც სატრანზიტო ქვეყნის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შორის იყოს კარგი თანამშრომლობა, ურთიერთგაგება იმისათვის, რომ კარგად და სრულად ავითვისოთ ის პოტენციალი, რაც სატრანზიტო ფუნქციას შეიძლება ჰქონდეს ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობებში. იცით რომ თურქმენეთი არის მდიდარი ქვეყანა ენერგოპროდუქტებით და აქ ჩვენ საუბარი გვექნება ენერგორესურსების საქართველოში შესაძლო იმპორტზე ან ტრანზიტზე და ასევე ტრანსპორტის სფეროში თანამშრომლობა. თურქმენეთს ასევე გააჩნია საკმაოდ დიდი მინერალური რესურსები, რომელიც რა თქმა უნდა სხვადასხვა მიმართულებით არის ექსპორტირებული, თუმცა ჩვენი ინტერესია რომ მაქსიმალურად დავაინტერესოთ თურქმენეთი ჩვენი სატრანსპორტო ლოგისტიკური ინფრასტრუქტურით, ამაზე ჩვენ წლების
წლების წინ დავიწყეთ დიალოგი, თუმცა უფრო ქმედითი, უფრო ხელშესახები შედეგები რომ მივიღოთ, ვფიქრობ, რომ ეს დიალოგი უნდა გაგრძელდეს. ამის წინაპირობები არსებობს ჩვენ სამუშაო ფორმატში თურქმენ კოლეგებთან ამაზე ვმუშაობ და ვფიქრობ, რომ ამ ვიზიტის ფარგლებში ჩვენ გვექნება მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები, შეთანხმება იმაზე, რომ საქართველოს პლატფორმა გამოყენებული იყოს თურქმენული მინერალებისთვის, თურქმენული სასუქებისთვის საერთაშორისო ბაზარზე გასატანად. ენერგეტიკული მიმართულებით თანამშრომლობა, სავაჭრო მიმართულება, სატრანსპორტო თანამშრომლობა, ეს არის ის საკითხები, რაზეც დღეს თურქმენეთში ვიზიტის განმავლობაში პრემიერ-მინისტრი მთავრობის წევრებთან ერთად იმსჯელებს თურქმენეთის მთავრობის წევრებთან, როგორც უკვე გითხარით, უკვე შედგა შეხვედრა პრემიერ-მინისტრისა და პრეზიდენტის სერდარ ბერდიმუჰამედოვის, ასევე გაიმართება შეხვედრები მინისტრთა კაბინეტის წევრებს შორის და დღეს დილიდან პრემიერ-მინისტრმა ქართულ დელეგაციასთან ერთად უკვე შეამკო გვირგვინით დამოუკიდებლობის მემორიალიც. ეს თამარ ციკლაური იყო.